ასე კი ასე. რომელი ცხოველი ჭამს სტაფილოს? აი დავიწყებ სტაფილო. მამა. ხო, ამას ქვია რა? აწვე? კურდღელი, ხო? კურდღელი. კი. კი, კურდღელი. აჭამე, აჭამე კურდღელს აჭამე. შია, შია, შია. ხო, ეს ამას. ერთი აი ამა ქია ამასია. ხო, ამას აჭამე, აჭამე. ემე. რომელი? დუდუკა. რომელი ცხოველი ჭამს ურს? ძაღლი? აწვე ძაღლი. შია. აჭამე პური, აჭამე, აჭამე. ხო, აჭამე. ლოგრას. აქ. მაგ ისე ჭიაყელა, ხო? ჭიაყელა ჭამს. ხამ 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 შეჭამა? კი, გადავდოთ. რომელი ცხოველი ჭამს? აგი. ძროხა. აჭამე. ამ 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 ამ. გვაქვს ორი, გვაქვს. ერთი ცოტა შედარებით დიდია, ხო? აბა აწვე მიდი. არა. კი კი. პატარა წიწილს. გვერია? იგი დედა ნუნუა. აბა გაჭამოთ. ამ ამ ამ. ფერი არის ცისფერი ფერი. სად არის ცისფერი? ამას. დადე ხო, ყოჩა. მიიტანე ცისფერთან. ყოჩა, ყვითელი. ამას. აბა, ყოჩა. არა. რომელი ფერი არის მწვანე? დაადე ჯერ ხელი დაადე. ხელი დაადე. ამას. ყოჩა, ეს არის მწვანე. დადე მწვანე. ყოჩა და დავრჩა წითელი. რომელი ფერი არის წითელი? დაადე ხელი. ყოჩა. ხო, ყოჩა და დაადე ხა ეგ ფერი წითელი. ხო.